ვიცი, ასე ქალაქში დადის ხმები და ზოგადად თქვენთან ურთიერთობა როცა მქონია ესეთი, მე ყოველთვის გაქვს ესეთი ძალიან კარგად ყვებით ანეკდოტს. ეს ყველა მიცის რა, ანუ შოუ ბიზნესში განსაკუთრებით რა და ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? სხვათაშორის ამ ჩემი ნიჭის პრეზენტაცია ამარხზე მოხდა მაია ასათენის გადაცემაში პროფილში და სხვათაშორის რომ დამირეკეს ძალიან გამიკვირდა და აღმოჩნდა მერე რომ რამოდენიმე თვის მერე გავიგერო ეკაკახიანს უთქავს რომ არაჩვეულებრივად ყვება ანეკდოტებსო და ანუ კი არც მითხრეს რომ ეკას ქონდა ეს ნათქვამი და დამირეკეს და მითხრეს რომ ეცე გავიგეთ რა შენზე კარგად ყვება ანეკდოტებს და იქნება მოხვიდეო და დიო თან ძალიან ბევრი ანეკდოტი ვიცი. და ხოდა ახლა მაგასთან დაკავშირებით ერთი კარგი ისტორია მახსენდება. რამოდენიმე წლის წინ გადაღებები ქონდა ერთ-ერთ ქალაქში, დაახლოებით სადღაც 3 თვე ვიყავი ამ ქალაქში გადაღებებზე და იქ ჩემთან ერთად იყო მსახიობები და მათ შორის იყო ქალბატონი ხათუნა იოსელიანი. ხო და ნუ ახლა გადაღება თავისთავად ხო, ანუ სამუშაო დრო თავდებოდა, მე ახლა ღამე რო ვიკრებებოდით, რა იყო ახლა ყვებოდით ამბებს და ყვებოდით ანეკდოტებს და ნუ იყო სიცილი კისკისი და სადღაც ერთი ორი თვის თავზე ხათუნა მეუბნება იოსელიანი რომ კი მაგრამ ამდენ ანეკდოტს როგორ იმახსოვრებო და მეუთხარი ხათუნა მეთქი სამაგერო ჩვენ ვერ იმახსოვრებ და დღე გამოშვებით გიყვებიათ და იგივეს მეთქი ეხა მოყვები ერთ ანეკდოტს, ოღონდ ამას აქვს მერე გაგძელება. მოკლედ ჭიჭიკიაშვილი მოვიდა ერთხელ სახლში და მამაო დღესო მათემატიკაშიო ორიანი მევიყეო. მოეთრე აქვე უთხრა. რამდენია ბიჭო 3-ჯერ 3-იო? 12-იო უთხრა. ბიჭო 5-ჯერ 6-იო? 27-იო. ბიჭო 18-ჯერ 25-იო? 357 უთხრა. ბიჭო 350 757-ჯერ უთხრა. 5673 უთხრა. ბიჭო ჩემთან რაფერს ხაპასხობით ლაპარაკობ და იქ რა ჯანდაბა გადაგებავ. და ეს ანეკდოტი მოუყევი ჩემს ერთ ახლობელს. ხო. და ნუ აი მოუყევით და ხო ვიცი აი უცებ სახელ დახელოთ რო შეგხვდება და აი რაღაცა უცებ ხელცხელი ანეკდოტი მოუყევი და 15 წუთში მე გავს და მეუბნება რომ შენ რა ციფრები იყო. რა მნიშვნელობა? ანუ ესე ის უყვებოდა სხვას, აინტერესებდა რა ციფრებს ამბობ. ხო რა მნიშვნელობა? გადაამბობ, რაღაცა თქვის ისურვე და შენ რა ციფრები იყო? აა მე ვთქარი, ეს გაგძელება არის ანეკდოტი. ხო და რაიმე ისეთი ექსკლუზიური ანეკდოტი ისეთი რა, მარტო თქვენ რო იცით ესეთი. არა, მე რო ვიცი მასე არა, მაგრამ იცი რა არის, მე უბრალოდ დიდხანს მახსოვდება ეს ანეკდოტები და მე რო ყვები ისე ახალივით ჟღერს, ესე ვთქვა. გურულმა ბავშვმა, გურული ბავშვები ეზოში დგანა და ერთი უყვება მეორეს. გუშინა ჩემ ბავშვმა ნალის უკან, ამხელა გველი დაიჭირა უთხრა. ოკაი ახლა მაგხელა არ იქნებოდა. ა ამხელა იყო უთხრა. ოკაი ახლა მაგხელა არ იქნებოდა. ა ამხელა იყო. ოკაი ახლა მაგხელა არ იქნებოდა. ა ამხელა იყო. ოკაი ახლა მაგხელა არ იქნებოდა. კაი ახლა ამას ვეღარ მოუკლებ უთხრა. არ მეშვები ხო? არ მეშვები. ხარ მოუკლებ ამას. ისე გურიაზე გავაგზელებ სერიას. გურიაში ერთ კაცს დაარტყა იკაროსმა და მოკვდა ეს კაცი და სოფლის თავკაცს თხოვესო მომძანდიო და გააპატიოსნეო თხა და რომ მოვიდა მიცვალებოს ცალი თვალი აქვს დარჩენილი ღია. ხო და ასე წერს და ეს მივიდა და დაუხუჭა თვალი ისე გააღო. დაუხუჭავს თვალს ისე გააღო. დაუხუჭავს თვალს ისე გააღებს და გაბრაზა და ბიჭო უთხრა. რა დაგიჭყეთია ეს თვალები ვერ დაინახე ამხელა იკაროსიო? გადავინაცვლებ ხალ ჩემს სამეგრელოში. ნახევარ სამეგრელოში ესე თქვა, მე ხო დედა გურული მყავს. ტრევის ნაჯვარი ვარ, ტრევის. მეგრელმა დაიჭირა ოქროს თევზი და
Ну, я როგორც ჩაულებრევა, თეოზმა უთხარო, გამიში სრულ შეგისრულება, არ შემჭამო რაღაცებ და მეგრამ მოთხარო. Алоше, арафери არ მინდა, ორა, ყველაფერი მაქვსო. კარგად დაფიქრე ესონება, ყველაფერი მაქვსო რა, სახლები მაქვს, ბინები მაქვს, დაჩები მაქვს, მანქნები მყავს, ვაფშე ყველაფერი მაქვს რა, ფული მაქვს და ვაფშე ყველაფერი მაქვს. იქნება კარგად დაფიქრეოდა რაღაცა კონდესო ისეთიო სურვილიო, რასაც აი ვერაძროს ვერ აისრულებო თქო. Алоше, რა მინდა იცი? Мне минда ро виго герой Советского Союза утро. Ага. Кезма утха гамишида ეგრევე გახთებიო утха და гауშა და უცებ გაქრა ყველაფერი პოლიგონი და გერმანელების ტანკი მოდის და ეს გას გამორული იმეებით რა ყუმბარებით. ყუმბარები. ხო დაბნეული გაიხედა, გამიხედა, გააქან ერთი ესროლა ნუ რას უზამს, ეხლა დაკე მეორე, მესამე, მეოთხე და მე მგონი პასმერტნა მაძლიეს ეს შობა. და კიდევ ერთს მოყვები. კაი. ქუთაისში ჯიჯიკი არის ქუთაისის მთავარი ვეტერინარი. ხო. და ხელოვნური განაყოფიერება არის ძროხების პროგრამა აქვს ესეთი. გამოიპრანჭა, კარგად ჩაჯდა მანქანაში წავიდა და შპრიცით 40 ძროხა დაამაკა და გამოვიდა. მანქანაში ჩაჯდა, დაქოქა და უცებ ძროხა თავი შემოყოდა. ჯიჯიკია შეშობაზახლო ერთხელ მაინც გეკოცნაო. ძალიან მაგარი. აა, კაი. დედა, მე მგონი საკმარისია ეხლა. კი, საკმარისი იყო. ისეთები იყო, აი. ნარჩები, VIP-ანი